Uzdravi Konebis Oscarebis dajildoebis saertashoriso ceremonia sakartveloshi cels meoret chatardeba. Uzdravi Konebis 50-amde lideri kompaniya gasul tveshi 2024 tsqlis pirveli shekhvedris parglebshi Shukhman Wines shatoshi sheikriba. FFC Georgias tsevrebma sektorshi arsebul siakhlebze isaubres. Organizatsiis menedjmentis ganzkhadebit 2024 წლის მთავარი მოვლენა სექტემბერში დაგეგმილი უძრავი ქონების ოსკარებია. FFC Georgias პრეზიდენტის ნუცა აბრამიშვილის თქმით, FFC Georgias დაჯილდოება საგზნობლად გაზრდის ქართული უძრავი ქონების ცნობადობას საერთაშორისო საინვესტიციო ბაზარზე. გასული წლის მნიშვნელოვანი წარმატება მაიამიში ყველას გვახსოვს. Რა იქნება წელს? დეტალებზე სასაუბრო სტუდიაში FFC Georgias პრეზიდენტი ნუცა აბრამიშვილი შემოგვიერთა. Მოგესალმებით. Ესე იგი, ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, რომელსაც ჰქვია ეგრეთ წოდებული ოსკარები უძრავი ქონების სფეროში. Და რა იგეგმება წელს, როდის იქნება? Მოდით დეტალები ჩავშალოთ. Წელს ფაქტიურად რიგით მეორედ იგეგმება უძრავი ქონების ოსკაროსანი პროექტების და შესაბამისად დეველოპერების გამოვლენა. Ჩვენ ძალიან კარგი ეგრეთ წოდებული სტარტი გვქონდა ორი წლის წინ FFC Georgias ფარგლებში, საერთაშორისო უძრავი ქონების ასოციაციის საქართველოს ეგრეთ წოდებული წარმომადგენლობის ფარგლებში გამოგვევლინა უკვე დასრულებული პროექტები საქართველოში, რასაკვირველია, და სხვადასხვა ნომინაციები და სხვადასხვა კატეგორიები და შესაბამისად წარგვედგინა გამარჯვებული პროექტები მაიამიში, იქ სადაც უკვე 30 წელია ხდება საერთაშორისო პროექტების, ვთქვათ, წარდგინება და შემდგომ უკვე აი იმ ოსკარების მინიჭება, რომელიც შარშან ჩვენ წამოვიღეთ. Და ერთ-ერთი უმთავრესი ოსკარი ეს იყო საჯარო ინფრასტრუქტურის, საუკეთესო საჯარო ინფრასტრუქტურისთვის გამარჯვებული ბათუმის არენა, რამაც ძალიან დიდი ცნობადობა, ასე ვთქვათ, წამოწია წინ. Ეს სტარტშივე პირველი ერთი ოსკარით დავდგა. Არა მარტო ერთი, იქ იყო კიდე რამოდენიმე კერძო კომპანია, მაგრამ ასე ვთქვათ, ლისტი და ასე შემდეგ იყო ძალიან საინტერესო პროექტები. Თუმცა როგორც მახსოვს იმ პროექტებიდან, რომელიც ადგილობრივმა ჟიურიმ შეარჩია, ნაწილი წარდგა მხოლოდ მაიამში და ნაწილი დარჩა სწორედ მომდევნო წლისთვის. შემოვინახეთ, ეს პროექტები შეიძლება ითქვას წელს, რა ტიპის პროექტებზე შეიძლება იყოს საუბარი, ან როგორ მოხდება ამის გამოვლენა, ახალი დაემატება თუ აი ეს პროცესი. შესაძლებელია შარშანდელმა გამარჯვებულებმაც, ასე ვთქვათ, სადონ თავიანთი ბედი უკვე საერთაშორისო არენაზე უკვე ძალიან, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი და მსუყე კონკურენტული გარემოში და რასაკვირველია ახალიც, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გავხსენით ფაქტიურად ეს კონკურსი, შესაძლებელია პროექტების მიღება, სადაც განახლებული ჟიურის შემადგენლობა მიიღებს მონაწილეობას. Მინდა აღნიშნო, რომ ჟიური იმდენად კომპეტენტური ადამიანებისგან არის, ასე ვთქვათ, ფორმირებული. Ჩვენ შევხვდებით ძალიან ცნობილ არქიტექტორებს, ურბანისტებს, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საზოგადო მოღვაწეებს, რომ ძალიან საინტერესოა მათ მიერ რა შეფასებებს მიიღებს ჩვენი, ასე ვთქვათ, მომავალი ოსკაროსანი პროექტები. მონაწილეობის მიღება რა ტიპის პროექტებს, თუ არის რა მხრივ რაიმე შეზღუდვა? Ფაქტიურად არსებობს 10-მდე კრიტერიუმი, თუ რა კრიტერიუმით შეიძლება დარეგისტრირდეს ესა თუ ის პროექტი. ეს არის კულტურული მემკვიდრეობა, ეს არის სასტუმრო, აპარტ სასტუმროს ტიპის შენობა, ნაგებობა, ეს არის, ასე ვთქვათ, საჯარო სივრცე და ასე შემდეგ, საოფისე ფართი. Და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის, რომ პროექტი უნდა იყოს ექსპლუატაციაში შესული, ანუ დასრულებული. შესაბამისად, ეს კიდევ ერთი მაგალითია იმისი, რომ საერთაშორისო გადმოსახედიდან, რომ საქართველოში შენდება, საქართველოში სრულდება ვადებში და საქართველო ზოგადად რეგიონები, არა მარტო თბილისი ამ შემთხვევაში, იყო კახეთიდანაც პროექტები, იყო აჭარის რეგიონიდან პროექტები, რომ იქმნება ისეთ საინტერესო უძრავი ქონება, რომელიც ნამდვილად იღებს საერთაშორისო შეფასებას და საბოლოო ჯამში მოხს ოსკარებს, რომლითაც მერე ასაკურველია ქვეყანა ამაყობს. როგორ უნდა მოგმართონ, ან სად უნდა მოგმართონ, ვისაც საინტერესებს ამ პროექტში ჩართვა? ამისათვის არის FFC Georgias საიტი, სადაც შესაძლებელია ნებისმიერმა ადამიანმა შევიდეს, შეხედოს კრიტერიუმებს, შეაფასოს მისი, ასე ვთქვათ, წინასწარ რამდენად შესაძლებელია ამა თუ იმ ნომინაციაში მონაწილეობა და შემდგომ უკვე დაელოდოს, ასე ვთქვათ, შედეგებს. გაიზარდა მომართვიანობა, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი
დიდი გამოხმაურება ჰქონდა, ბუნებრივია, არა მარტო უკვე დასრულებისას პროცესს, არამედ დასაწყისშივე, ხო, იმიტომ რომ პირველად ტარდებოდა ესეთი მასშტაბური ღონისძიება, რომელიც მთელ მსოფლიოს მოიცავს პრაქტიკულად და შემდეგ მაიამიში ხდება კონკრეტული პროექტების წარდგენა და ძალიან ბევრისთვის ეს უკვე ცნობილი გახდა და წელს რამდენად გაზრდილია მოთხოვნა და მომართვიანობა. Ფაქტურად ეხა დაიწყო ეს პროცესი, ჯერჯერობით არ მაქვს ინფორმაცია თუ რამდენი პროექტი შესაძლებელია ვიხილოთ დღეის მონაცემებით, თუმცა ვფიქრობთ რომ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროექტი უკვე დასრულდა და ძალიან ბევრი ისეთი დეველოპერული პროექტებიც იქმნება საქართველოში, რომელიც ნამდვილად კონკურენტუნარიანია და თამამად, ასე ვთქვათ, შესაძლებელია გავიდეს და განხილულ იქნეს იმ სოფლიო პროექტებთან, როგორც არის თუნდაც შაშენი. ეს შანიშნული საქართველოს ბაზარზე. Ღონისძიება იგეგმება შემოდგომაზე, სექტემბრის თვეში და მანამდე იქნებიან რასაკვირველია ჟიურის სხვადასხვა ხალხისგან შეფასებები მიღებული და შემდგომ უკვე მოხდება ეროვნული დაჯილდოება, ანუ უკვე ადგილობრივი ღონისძიება და შემდგომ უკვე მომავალი წლისთვის უკვე მაიამიში. Როდის ჩატარდება საქართველოში შერჩევითი კონკურსი, რაზეც საუბრობთ? Ადგილობრივი ეროვნული დაჯილდოება ჩატარდება სექტემბრის თვეში, სადაც გამოვლენილ იქნებიან ადგილობრივი პროექტები, რომლებიც მოემზადებიან თქო შემდგომი ეტაპზე გადასასვლელად. Და კიდევ ერთი კითხვა, ვიდრე დაგემშვიდობებით, რა ეფექტი ჰქონდა წინა წლის მონაწილეობას, მათ შორის გამარჯვებულ პროექტებს, რა გავლენა იქონია ამ ყველაფერმა და ასახვა საქართველოს უძრავი ქონების ბაზარზე, ან იქნებ გაიზარდა ინვესტიციები ან დაინტერესება ამ პროექტებისადმი, თუ გაქვთ რაიმე ფორმით ეს შეფასება? Უპირველეს ყოვლისა, მსგავსი აქტივობა არის საქართველოს ცნობადობის ამაღლება უძრავი ქონების ცალკეული პროექტების, საერთაშორისო, ასე ვთქვათ, პოტენციური ინვესტორების, ასე ვთქვათ, ყურადღების მოპყრობა, რომ საქართველო არის ესეთი ქვეყანა, სადაც ხდება ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, საინვესტიციო შესაძლებლობები. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ შედეგებს უფრო საშუალოვადიან პერსპექტივაში ვიხილავთ და ეს ცალსახად ზრდის ის ქვეყნის პრესტიჟს საერთაშორისო ბაზრებზე იმ თანაბარ პირობებში, როდესაც საქართველოს აუცილებელია საერთაშორისო როგორც ექსპერტიზის შემოსვლა, ცნობადობის სამაღლება და რასაკვირველია უცხოური პირდაპირ ინვესტიციები დარგში. Ნუცა, მადლობა. Ნუცა აბრამიშვილი, ფიაპსი ჯორჯიას პრეზიდენტი, პასუხობდა უძრავი ქონების კითხვებს. წარმატებები ქართულ კომპანიებს საერთაშორისო ბაზრებზე.